ვერ შეგაჭლება დაგჭირდეთ როგორ შეაფასებთ ამ გადაწყვეტილებას და როგორ ფიქრობთ რატომ დადგა ეს შედეგი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს? ჩვენ გავეცანდით სარეზოლუციო ნაწილს დასაბუთება, რა თქმა უნდა გავეცნოთ დასაბუთებას, მაგრამ რამდენიმე კომპონენტს გამოყოფთ. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გასაჩივრების მექანიზმი არის და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ გასაჩივრდეს ეს გადაწყვეტილება, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოს სტრასბურგის სასამართლოს მხრიდან, რომ მოსახლეობამ გაიგოს, როგორ ჩვენთან არის პირველი ინსტანციის აპელაციის და უზენაესი სასამართლო, ასე არის ორი ინსტანცია სტრასბურგშიც და ამ გასაჩივრების მექანიზმის გამოყენება უნდა მოხდეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს ნაჩქარევად ეხლა ხელისუფლების მხრიდან გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება, იქ ფლობელის შეცვლასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ დაელოდონ სტრასბურგის საბოლოო გადაწყვეტილებას, ისევე როგორც ელოდებიან მაგალითად ვანო მერაბიშვილის პირობებში, გახსოვთ ისინი ამბობენ, რომ არ უშვებენ საპატრიო დაწესებულებიდან, იმიტომ რომ ზედა ინსტანციის გადაწყვეტილებას ელოდებიან. აი ზუსტად იგივე პროცესთან გვაქვს ეხლა საქმე, რაც შეეხება შინაარსობრივად პირდაპირ გითხრათ, მე შეიძლება ბევრ ამას არ ვეთანხმები, მაგრამ არის სტრასბურგი, სტრასბურგის სასამართლო და დაველოდები სტრასბურგის ზედა ინსტანციის საბოლოო გადაწყვეტილებას. თუმცა გასაჩივრების უფლება არის ერთი მმართველი, ამის შესახებ თავად ნიკა გვარამიამაც ისაუბრა. ეს რამდენად არის საკმარისი იმისთვის, რომ შეიცვალოს არსებული სურათი, შეიცვალოს არსებული მდგომარეობა თქვენ როგორ? მე ვფიქრობ საკმარისზე მეტია იმისთვის, რომ შეიცვალოს არსებული სურათიც, არსებული მდგომარეობაც. თავარი მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ჩვენ ამას ნუ წარმოვიდგენთ რაიმე კატასტროფად, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბოლო მოვლენებამდე კვლევებიც კი, სადაც აბსოლუტურად საგანგაშო არის მდგომარეობა ქვეყანაში. ჩვენ მე ერთი რამე მინდა, რომ ამ ქვეყანაში ვაშენოთ, ვაკეთოთ, დავაყენოთ ფეხზე ეს ქვეყანა, გაჭირვებას უშველოთ, ადამიანების პრობლემებს უშველოთ და არ იყოს ესეთი გაუბედურებული ვითარება. ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ ჩაახშოს ყველა მექანიზმი იმისთვის, რომ ჩვენ ამაზე ვისაუბროთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ხალხს. არ გამოვა, იმიტომ რომ ინტერნეტის ერაში ვართ და ზუსტადაც იზრდება ინტერნეტის როლი ყოველდღიურად. როგორც ჩანს, კიბერხალოში თავის დასრულებას არ ელოდება, მას საგანგებო განცხადება გააკეთა, თქვა რომ ერთადერთი ცვლილება იქნება არხზედეს ქერმანიკა გვარამიას წასვლა და შემცვლელიც დაასახელა. და თქვარად თქვა რომ არსებობს ერთკვირიანი ვადა იქამდე, ვიდრე ის დაელოდება იმას, რომ სამაუწყებლო კომპანიას მის მიერ დანიშნულმა ადამიანმა პალატა სალია მოხელმძღვანელოს. თქვა როგორ ფიქრობ, თუ მას არ აქვს რეალურად ბერკეტი და სამართლებრივი საფუძვლები იმის, რომ მან გადაიბაროს რუსთავი ორი, რატომ ჩქარობს კიბერხალვაში? ზუსტად ჩქარობს იმიტომ, რომ ბევრი პროცედურა უნდა დაიწყოს პარალელურად, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეშინია სტრასბურგის ზედა ინსტანციის გადაწყვეტილების, აქედან გამომდინარე ის ჩქარობს, რომ სწრაფად შეიყვანოს ზალაში ეს გადაწყვეტილება. კიდე ერთხელ ამბობ, ბევრი კომპონენტია, მათ შორის ნიკა გვარამია მახსენა, მასთან კონტრაქტის კომპონენტი და ასე შემდეგ, ბევრი კომპონენტია და ასე მარტივად ერთ დღეში ნამდვილად ვერ მოხდება ამ გადაწყვეტილების ახსრულება. ჩვენ ყოველთვის დავიცავთ კანონს და სამართალს.